ესეთი ერთ-ერთი ტრენინგი გვაქვს. ეგე ლეონსიო. იცით ყველა, ვინც არის აქტივის გამგებელი იყო იმ დროს. ერთ-ერთი ესე არასამთავრობო ორგანიზაციის ტრენინგის გვიტარებენ. მთელი ქვეყნის მასშტაბით მოგვიყვანეთ მერე, ის გამგებლები მერე, მაშინ გავფირმი მიწმედები. მიდი საუბარი პირველი ფინანსური ესეთი რომ ფინანსებზე ბიუჯეტთან დაკავშირებით გვიტარებენ ტრენინგს. პირველ რიგში ჩაიარა ბორჯომში კიდევ ეს ყველაფერი. ჩაიარა კარგად ფინანსური ტრენინგი ჩაგვიტარეს, ბიუჯეტ როგორ უნდა დაგეგმოთ, როგორ უნდა გავხარჯოთ ასე შემდეგ. მეორე დღეა ტრენინგის და დაიწყო ტრენინგი. შემოვიდა ტრენერები ზუსტად ის ტრენერები, რომლებიც აღმა შემოდიოდა საქართველოში, ერთ ხეთელა. ჩვენთან გაბედეს. დაიწყეს პატრიარქის საუბარი. დაიწყეს ერთქეციათა ძღო იმაზე რა ქორწინებაზე საუბარი. დაიწყეს 1000-ით მასი თქვენი თქვენ თვითონ მაგრამ ორი წუთი და გეტყვი და. და როგორც კი ამას შეეხნა ყველაფერს ორივე მეც ლევანმაც სხვამაც და დაიწყეს ჩვენი ისე აქვია ქართველობაზე არაქართველობაზე და ჩვენი პასუხი რა იყო იცით? ჩემისაც ლევანისა და კიდე სხვებისაც. უბრალოდ ლევანს ვიდათ ვახსენებ სხვა მერებიც ხნა გამგებლებით და ვინ ჩავერთეთ ამ საკითხში. მე რა ტაში დაუბრა აყო ამას ყველაფერს და აღარ მოვითმინეთ. ჩვენი ლეონს დადიოდა საფრანგეთში და დია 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 ზუსტად რაც დღეს არის საკითხი ჩვენ ენა მამული და საკუთნობა მართლმადიდებლობა და ქართველობა და რა ქვია ჩვენი ქვეყანა ერთი სიცხლის ქვეშ ვიგვარჩევს ბატონო ზაზა ვინა აი აგარეთი შეგვეპები არა ვიგვარჩევს ჩვენი ევროპა ماشي თქვა ვინ ევროპა და ამერიკა ვიცი ფოტო ევროპაში რა არის ევროპა და ამერიკა ვახსნევს აქ ევროპა ახლოს ეკლესიაო არ გითხრა შე დალოცვი ვინა და ის 4 ისინო კავდა ჩვენ ტრადიციები, ტრადიციები, ჩვენი ტრადიცია. ტრადიციებს წაგუშინია. საკუთრება საკუთრება, ენა საკუთრება. რა გადავს ჩვენ? მასე თუ წავს თქვენ და ერთ მეტი არ გავს, ერთ ვინახავს მართლა და ეს ისეთია. მე არც რუსეთი მინდა, არც ევროპა მინდა, არც ამერიკა. მე მინდა ჩემი საქართველო. და საქართველოს უნდა ვიყო ძერ ყოფა. ჯერ შევინარჯუნოთ და მე და ამ ძირი ველებალო.